აბიტურიენტთა სტუდენტთა საგრანტო კონკურსში მონაწილეთა საპრეტენზიო განაცხადების მიღება დღეს დაიწყო და 8 აგვისტომდე გაგრძელდება. გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით საპელასიო განაცხადები მიიღება თბილისში ტექნიკური უნივერსიტეტის მე-6 კორპუსში, ხოლო რეგიონებში ყველა საგანმანათლებლო რესურს ცენტრში. განაცხადები მიიღება ყოველ დღე კვირის გარდა 10-დან 18 საათამდე. ყველა აპლიკანტ შეუძლია გაასაჩივროს ერთი ან რამდენიმე ტესტური დავალების შეფასება. სრულწლოვანი აბიტურიენტის ნაცვლად საპრეტენზიო განაცხადი შეტანა შეუძლია პირს, რომელიც წარმოადგენს სათანადო წესით დამოწმებულ მინდობილობას. ერთი გამოცდის შედეგის გასაჩივრების საფასური 50 ლარი აპირებს, რომლებსაც აპელაციის შედეგად შეფასება შეეცვლებათ, გადახდილი თანხა უკან დაუბრუნდებათ.